ესე იგი გუშინგელი საკებულის ომის შემდეგ, სადაც ნიკამელიას წარმომადგენელმა როგორც გამიჩნდა ზაზა ჩაჩანიძე და მათ შორის და სულა საკებულის სულმა უმრავლესობა მხარი დაუჭირა 24 საათის შემდეგ დაუტოვლების გამო ვინაიდან ხმები ვერ დაიწყო ეს ესე და გაგრძელდა საკითხი, სადაც ესწრებოდა ამოსკრომას ფორუმი იყო და ისწრებოდა 17 დეპუტატი, მათ შორის კათოლიკოსებიდან 13 და 4 პატრიოტთა ალიანსიდან. გადაწყვეტილება მიღებული იქნა ერთხმად, რასაც სული კანონის დარღვევით ბატონი ზაზა ჩაჩანიძე ხელს არ აწერს და კანონის უკეთეს სული ინორირებას, ვინაიდან შეთანხმებულია ნიკამელიასთან ბორჯომ უნდა გააჩერონ და უძრაობა უნდა იყოს ბორჯომში. ამის საპირისპირო ჩვენ ჩვენ თანამოქალაქეებთან ერთად დღეს 5 საათზე ჩავატარეთ აქციას და ვითხოვთ ბატონი ზაზა ჩაჩანიძეს გადაყენებას, ვინაიდან ბორჯომი არ გაჩერებულა, თუმცა ბორჯომი განვითარდეს, ქალაქმა წინ წაიწიოს, უფრო მეტი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდეს, იმ ადამიანებს, ვინც ორი თვეა უსასყიდლოდ მუშაობენ და უხელპაშოდ მუშაობენ, ემსახურებიან კეთილ სინგლისიერებს ჩვენ თანამოქალაქეებს. სოციალური პროექტები იქნება ეს, მედიკამენტების დახმარება იქნება, ინფრასტრუქტურული პროექტები იქნება. ამ ადამიანებმა თავისი სამსახურის შესაბამისად აიღონ ანაზღაურება და საკუთარ ოჯახებსაც მიხედონ, შეიძლება არ ყავდეთ ოჯახები. 5 საათზე დღეს ყველას ველოდებით ჩვენ ბორჯომელები, რომ ერთად მოვითხოვოთ ყველა ბატონი ზაზა ჩაჩანიძის გადაყენება. სახელი გვერდ და სტატუსი. ირაკლი კურკველია, ფრაქცია ბორჯომის საკრებულოს, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე. მადლობა.